გამარჯობა ქალბატონებო და ბატონებო, მე ვარ თორნიკე კობალავა და მაქვს ერთი შეკითხვა, რომელიც არ ამარტო მე მაწუხებს, არამედ აწუხებს სრულიად საქართველოს. კითხვა ეროვნული ნაკრების ტრენერთან, ბატონ იგორ კოკოშკოვთან. ბატონო იგორ კოკოშკოვი, მაინტერესებს თუ გსმენიათ რაიმე წუთშესვენების, იგივე ტაიმაუტის, იგივე მინუტას შესახებ. აი რაიმეს თუ გეუბნებათ ეს ხელის მოძრაობა, მარცხენა ხელი გავასწოროთ მარჯვენა ზემოთ და დავადოთ ერთმანეთს. აი რაიმეს თუ გეუბნებათ ეს მოძრაობა, არ ვიცი, მე ამბობთ დაზღნარდი, დაზღნარდიო და რა დამაზღნარებს, არ ვიცი.